მეორე მଖარიდან მკერდი. ექსპერტიზის დასკვნაში ეს არ არის, ეს დაზიანებები აღწერილი. ექსპერტიზაზე მანამ არის გადაყვანილი ქალბატონი მზია. და უფრო მეტსაც გეტყვით, ეს დაზიანებები არც ბათუმში იზოლატორში შესახლებისას არ არის აღწერილი. ეს აღწერა მხოლოდ სასჯელაღსრულების დაწესებულებამ. და ეხლა თქვენ რომ მეუბნებით, რომ ეს მსუბუქი დაზიანებები იყო, თავისუფლად შეეძლო მიეღო იქ, აქ, მეზობლებში და მეგობრებში და ასე შემდეგ, ეს თქვენი ვარაუდებია? ჩემი ვარაუდი არის და საქმის მასალებითაც დასტურებული. რომელი მასალით, ხარისხი სად არის განსაზღვრული ამ დაზიანებების, მითხარით? აქ არის ერთ მხარზე დაზიანება, მეორე მხარზე დაზიანება და მკერდის ქვეშ დაზიანებები. მიმით საქმე თქვენ დაასრულეთ, წამიკითხეთ ექსპერტიზის დასკვნა, სადაც ამ დაზიანებების ხარისხი არის განსაზღვრული. ან სადაც ექსპერტმა ნახა ეს დაზიანებები. მსგავსი დაზიანებები აღწერილია ერთ ექსპერტიზის მხარზე დასკვნაში. მხოლოდ, ერთ მხარზე. მარცხენა მხარზე. მეორე მხარზეც მეორე მქარი და მკერდი.